Нью-Йоркში, Манхэттენზე, ქართულმა შემსრულებელმა ვახტანგ გორდელფალიაშვილმა, ზაქარია ფალიაშვილის შვილიშვილმა, ვლადიმერ ვისოცკის შემოქმედება წარმოადგინა. ლეგენდარული პოეტის და არტისტის სიმღერებს საბჭოთა მუსიკალური ჩანაწერების სტუდიები არ წყალობდნენ, თუმცა ფირზე ჩაწერილ მის სიმღერებს ქვეყნის ყველა კუთხეში უსმენდნენ. პირველი ეგრეთ წოდებული რბილი გრამფირფიტა საკავშირო ფირმა მელოდიის თბილისის ფაბრიკაში დამზადდა. ოფიციალური აღიარება, როგორც ხშირად ხდება ხოლმე არტისტმა, მხოლოდ გარდაცვალების შემდეგ მიიღო. ვახტანგ გორდელიფალიაშვილი ამბობს, რომ ვისოცკის შემოქმედებაში ყველაზე მნიშვნელოვნად პოეტის ზნეობრივი კრედო მიაჩნია. ჩემი მიზანი ის არის კიდე, რომ მივახციო იმას, რომ ისევ და ისევ გადავცე მაყურებელს მითუმეტეს არხს ახალგაზრდა თაობას. Из феномени, раз и Владимир Семенович Высоцкий. Диана Багратионова, რომლის საქველმოქმედო ფონდი ВИКЕ სტუდიასთან და ASA კოლეჯთან თანამშრომლობით ამ საღამოს ორგანიზატორი იყო, ამბობს, რომ ვისოცკის ვახტანგისეულის შესრულება თვით მყოლადობით გამოირჩევა. ვისოცკის შესრულება საერთოდ საკმაოდ რთულია. ყოველას უყვარს თავისი ვისოცკი, ყოველას თავის გულში ყავს ვისოცკი, ყოველას თავისებურად ესმის ვისოცკი და ის რასაც აკეთებს ვახტანგი, ფენომენალურია. დამსწრე საზოგადოებაში არა მხოლოდ ვისოცკის შემოქმედების მცოდნე ადამიანები, არამედ კოლეჯის მრავალეროვანი სტუდენტებიც იყვნენ, ვისთვისაც ვლადიმერ ვისოცკი აქამდე უცნობი იყო. არი კაგანი, ტელეჟურნალისტი და ნიუ-იორკის შტატის რევიზორის თანაშემწე, ამბობს, რომ შემსრულებელმა ვისოცკის შემოქმედება მსმენელთან უაღრესად გულწრფელად მიიტანა. ის ყალბი არ იყო. ვახტანგი იმას ვიაკეთებს, რასაც ვისოცკი აკეთებდა, აბსოლუტურად გულწრფელად. მას სურდა, რომ ადამიანები ვისოცკის შემოქმედებით, იდეალებით, ცხოვრებით გამსჯელულიყვნენ. როგორც მან თქვა, ის არ იყო დისიდენტი ან გმირი. ის უბრალოდ წესიერი, ღირსეული და ნიჭიერი ადამიანი იყო. ვფიქრობ, რომ ვახტანგმა მსმენელისთვის ამის გადაცემა შეძლო. ქართველი შემსრულებლის მიერ წარმოდგენილმა ვისოცკის შემოქმედების ნიმუშებმა კიდევ ერთხელ ნათლად დაჩვენა, რომ ნამდვილ ხელოვნებას ეროვნული საზღვრები არ გააჩნია. Я Мелькишвили, Америки схма, Вашингтон.